კიდევ ერთხელ გილოცავ აღდგომის ფინალე დღეს ასაოს. საოცარი განწყობა, უნიკალური აღდგომა ნამდვილად, ასეთი აღდგომა ალბათ არ გქონია, ხო, სადაც ეროვნული და სარწმუნოებრივი ასე ბუნებრივად ხვდებიან ერთმანეთს. და ჩვენი მუდმივი წუხილი ყველასი, რომ ადამიანებმა ერთი ცნობილი გამოთქმის არ იყოს, არამზადებმა რომ სიტყვა პატრიოტიზმი მიიკუთვნეს, ასე მიიკუთვნეს, ხომ, სინამდვილეში პრორუსებმა, რუსული სპეცსამსახურების მიერ კონსტრუირებულმა ჯგუფებმა ყველაზე დიდი და სათუთი ცნებები, რომელიც ქართველებს გვაქვს, ხომ, მათ შორის, როდესაც ვიღაცა ვისი პირიდანაც ისმის სრულად ყალბად მამული ენას არწმუნოება, სინამდვილეში ამ ცნებებს ის ბილწავს. და აი ახლა, როდესაც ჩვენ ყოველგვარი პათეტიკის გარეშე მართლაც ერთი როგორც ყველა ილია ჭავჭავაძესეული იდეა, ხო, როგორც ერისხეულის იდეა, აი ამ შემთხვევაში აი ამ ცნებების შეხვედრა ხდება და გაცოცხლება. და მართლაც ჩვენ რასაც უყურებ დღეს, ეს არის ისეთი, თითქოს ისეთი პერიოდი გვახსენდება ყველას, როდესაც ეროვნული მოძრაობა იბადებოდა და იწყებოდა და ძალიან ბუნებრივი იყო მათ შორის სარწმუნოების და რელიგიურობის ამ სიტყვის ყველაზე სწორი და ყველაზე არაყალბი გაგებით შეხვედრა ამ ეროვნულ სულისკვეთებასთან. ესრებები ხო გააყალბეს აი ამ ასე ვთქვათ რუსული პროპაგანდის გამავრცელებელმა სისტემებმა, მე ასე ვიტყოდი. და სინამდვილეში ისევ და ისევ ჩვენი წუხილის საგანი მოგვიყვათ ის იყო, რომ რატომ უნდა ვთქვათ რუსეთის აგენტები რატომ უნდა ლაპარაკობდნენ ილიას სახელით, დავით აღმაშენებლის სახელით, საქართველოს ისტორიის სახელით. აი სინამდვილეში აქ ცოცხლდება რეალურად ტრადიცია ამ სიტყვის ყველაზე სწორი და სწორედ ილია ჭავჭავაძისეული გაგებით. როდესაც ჩვენ ვხედავთ ქართველი ახალგაზრდები როგორ ცეკავენ ქართულად, როგორ მღერიან ქართულად, როგორი არის მათი აბსოლუტურად ბუნებრივი მდგომარეობა, რომ დღეს აღდგომაზე აქ იყვნენ, გალობდნენ სანთლებით ხელში და იმავდროულად საქართველოს ხუჯურიან დროშასთან ერთად ევროკავშირის დროშას აფრიალებდნენ. ამაზე დიდი გაერთიანება, რა ვიცი, ბევრი უცნაური თარიღი და პერიოდი ქონია ქართველებს, მაგრამ ეს არის მართლაც ერთ-ერთი უნიკალური და ეს არის, მე ვფიქრობ, დიდი გამარჯვების დღეები და აღდგომა გულისხმობს გამარჯვებას და სიკეთის და ჭეშმარიტების მიერ სიბნელის დაჯაბნას და ამ შემთხვევაში სწორედაც ობიექტურად და საგნობრივად ჩვენ ამას გავდივართ და განვიხილავთ. ქრისტიანს გაჭეშმარიტად, ჭეშმარიტად. დიდი მადლობა ლაშა, განაგრძე მილოცვების მიღება ადგილზე. ჩვენ აქედან გილოცავთ ჩვენს ყველა ყოფ ადამიანს, ჩვენს ტაძრებში, ეკლესიებში, მონასტრებში, განსაკუთრებით რა თქმა უნდა მთელ ჩვენს ბერმონაზნობას, ყველას ულოცავთ, ვინც დღევანდელ დღეს აცნობიერებს ამ დღის მნიშვნელობას და სიხარულით ეგებება ბრწყინვალე აღდგომას ქალბატონო.